გავეცანით ნარჩენების გადამტვირთავი სადგურის მშენებლობის პროცესს მესტიის მუნიციპალიტეტის სოფელ ლახანში. მისი მშენებლობა დასრულდება სექტემბრის თვეში. ეს არის ზუგდიდში მშენებარე ნარჩენების განთავსების ობიექტის ინფრასტრუქტურის შემადგენელი ნაწილი. საბოლოო ჯამში მისი დამთავრება გააუმჯობესებს როგორც მუნიციპალიტეტის ეკოლოგიურ მდგომარეობას, ასევე რეგიონის. ბარე ნარჩენების კომპანია ახორციელებს სამუშაოებს და კეთდება ნაგავგადამძიდი სადგური მესტიის მუნიციპალიტეტში. აქამდე ქონდა მუნიციპალიტეტში გადამზიდი სადგური, მაგრამ ის იყო ტურისტულად აქტიურ ზონაში და ხელს გვიშლიდა როგორც ჩვენ მოსახლეობას, ისე ფრენებშიც ძალიან ხელს გვიშლიდა. გადაწყვეტილება მიღებული იქნება და სექტემბრის ბოლოს უკვე ჩვენ შევძლებთ აქედან გვხდათ ოპერირება და ნაგავი აქედან გავზიდოთ ზუგდიდისკენ. რისთვისაც დიდი მადლობა მინდა მოვუხადო როგორც მყარი ნარჩენების კომპანიას, ასევე შემსრულებელ კომპანიას. ვიმყოფებით სოფელ ლახანში, სადაც მიმდინარეობს გადამტვირთავი სადგურის მშენებლობა, რომელიც მოემსახურება მესტიის მუნიციპალიტეტს, აღნიშნული ობიექტი ნარჩენების მართვის სისტემას გააუმჯობესებს და მუნიციპალიტეტს დაუზოგავს თანხებს, შესაბამისად დასაქმდება ადგილობრივი მოსახლეობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის.